მოგესალმებით, ეს გადაცემა კვირის აქცენტია, მე კი ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. აბასთუმნის შემოსავლელი გზის მშენებლობაზე საავტომობილო გზების დეპარტამენტმა ტენდერი გამოაცხადა და ამ ეტაპზე შერჩევა შეფასება მიმდინარეობს. ეს ის პროექტია, რომლის განხორციელებასაც გარემოს დამცველები ეწინააღმდეგებიან. უფრო კონკრეტულად, შემოსავლელი გზის მშენებლობის შესახებ საუბარი მას შემდეგ დაიწყეს, რაც 2018 წელს ქართული ოცნების თავმჯდომარე ბიზნა ივანიშვილი იმყოფებოდა აბასთუმანში ორი კვირით დასასვენებლად და მან განაცხადა, რომ აბასთუმანში ექსპერიმენტის ჩატარებას აპირებდა და აქ ელექტრომობილები უნდა შეეყვანა, ამიტომ აქ სხვა ტრანსპორტი ვერ იმოძრავებდა. არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილი მიიჩნევს, რომ შემოვლითი გზის ამ ტერიტორიაზე გაყვანა საფრთხეს უქმნის ბუნებას. სწორედ ამ საფრთხეების შესახებ ვისაუბრებთ დღევანდელ გადაცემაში. ჩვენი გადაცემის სტუმარია წვალი ალტერნატივას კონსერვაციის პროგრამის კოორდინატორი ირაკლი მაჭარაშვილი. მოგესალმებით ირაკლი, მადლობა სტუდიაში, რომ გვიერთდები გადაცემაში, სამწუხაროდ სტუდიაში ვეხართ პანდემიის გამო. ირაკლი, თქვენი ორგანიზაცია იყო ერთ-ერთი ორგანიზაცია, რომელიც ეწინააღმდეგება და არის, რომელიც ეწინააღმდეგება ამ გზის გაყვანას, იმიტომ რომ ის გადის ბორჯომ-ხარაგაულის ეროვნულ პარკზე და თქვენ ამბობთ, რომ ეს არის საფრთხე შემცვალი ბუნებისთვის. კონკრეტულად რა საფრთხეებზე გვაქვს საუბარი? კი ბატონო, დიდი მადლობა ინტერესისათვის. სანამ საფრთხეებზე ვიტყოდი, პირველ რიგში ვიტყვი, რომ ეს პროექტი იმ სახით, რა სახითაც ახლა არის წარმოდგენილი და რა სტადიაზეც იმყოფება, უკვე მნიშვნელოვნად არღვევს საქართველოს კანონმდებლობას. ეს არის ეტაპი, როდესაც საქართველოს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრმა უკვე მიიღო შუალედური გადაწყვეტილება და დაამტკიცა სკოპინგის დასკვნა. ეს არის გარემოს დაცვითი გადაწყვეტილების შუალედური ეტაპი. და ჩვენ ეს მისი ბრძანება სასამართლოში გავასაჩივრეთ, ვინაიდან არის კრიტიკული შეუთავსებლობა საქართველოს კანონმდებლობასთან. ახლა რაც შეეხება საფრთხეებს, ზოგადად გზის გაყვანა ტყის ეკოსისტემაში, ან მთის ეკოსისტემაში არის მნიშვნელოვანი ზემოქმედება გარემოზე და უბრალოდ შევეცდები გრაფიკულად დავხატო, რას ნიშნავს. აი რომ წარმოვიდგინოთ, აი ეს არის მთლიანად ეკოსისტემა. და ეკოსისტემა ასე არის აგებული, რომ მისი წარმოვიდგინეთ, რომ ეს მწვანე ფერი თუ ჩანს არის საზღვრები ამ ეკოსისტემის. იმ საზღვრიდან რაღაც მონაკვეთზე არის ეგრეთ წოდებული ბუფერული ზონა, სადაც ცხოველები არ ცხოვრობენ, ვინაიდან კიდედან მოდის შეწუხება. ეს შეიძლება იყოს ადამიანის ფაქტორი, ხმაური, ქარი, სხვანაირი კლიმატი, შეღწევა ადამიანების. წარმოიდგინეთ, როდესაც აქ გაივლის გზა, ეკოსისტემას გაუჩნდება დამატებითი კიდეები. ანუ მარტო გზის ფართობს კი არ კარგავს ეკოსისტემა, არამედ გზიდან რაღაც იგივე მონაკვეთზე, აი ამ მონაკვეთზე უკვე აღარ ცხოვრობენ ცხოველები. ეს შეიძლება იყოს არამხოლოდ ამ შემთხვევაში 9-მეტრიანი გზა კი არ ხდება ამოჭრილი, არამედ იმ 9-მეტრიანი გზიდან მის მარჯვნივ და მარცხნივ შეიძლება რამდენიმე ასეული მეტრი, ან შეიძლება კილომეტრებიც იყოს ეს ეგრეთ წოდებული გარდამავალი ზონა, სადაც ცხოველები არ ცხოვრობენ, ფერხდება მათი მიგრაცია. ანუ ზოგიერთი ადგილები, ზოგიერთი მცირდება სახეობების საბინადრო გარემო. ის ადგილები, სადაც ჩვეულებრივ ცხოველი გამოიყენებდა მაგალითად საკვების მოსაპოვებლად, დასასვენებლად, გასამრავლებლად, აღარ მიდიან აქ. გარდა ამისა, ასეთი გზის შეყვანის შედეგად სხვა ტიპის ანთროპოგენული პრესიც ძლიერდება. ეს არის მაგალითად ბრაკონიერების შეღწევა ადვილდება და ნებისმიერ ადგილას შეუძლია მანქანიდან გადმოვიდეს ადამიანი და შევიდეს ტყეში უკანონო ნადირობის ან ტყის ჭრის მიზნით. და ბევრი სხვა პრობლემა არის. გარდა ამისა, მკიდეების ეფექტს აქვს ის, რომ კლიმატური პირობები, ფიზიკური პირობები იცვლება ეკოსისტემის და თქვათ ქარის რეჟიმი, ტემპერატურის რეჟიმი, ტენიანობის რეჟიმი შეიძლება ხელი შეუწყოს ამან ბუნებრივი ხანძრების გაძლიერებას და წარმოშობას. და ისეთ რეგიონში, როგორიც არის სამცხე-ჯავახეთი, ადიგენის მუნიციპალიტეტი, ტყის ხანძრები საკმაოდ აქტუალური პრობლემა არის. საკმაოდ აქტუალური პრობლემა არის ქარბორბალა, როდესაც დიდ ფართობზე ტყეს დააწვენს ხოლმე და ასეთ ქარებსაც შეუწყობს ხელს ასეთი გამჭოლი სიგძივი ეკოსისტემის ინფრასტრუქტურის შენებლობა ეკოსისტემაში.
ეს არის საფრთხეები, რაც შეიძლება იყოს მოსალოდნელი ასეთი გზისგან და უცილობლად მოხდება, იმიტომ რომ ეს გზა გადის ფაქტობრივად ხელუხლებელ ადგილზე. დოკუმენტაციაში, რომელიც აქამდე იყო წარმოდგენილი, წერია, რომ გზის მთელ მონაკვეთზე საჭირო გახდება აფეთქებების გამოყენება. დეთ მიუვალი და ხელუხლებელი. იმიტომ რომ გზა გაიჭრას, ხო? აქამდე არ იყო, ხო? აქ არანაირი. არა, აქამდე გზა არ იყო, გზები არ იყო. და ფაქტიურად მთელ მის მონაკვეთზე საჭირო გახდება აფეთქებითი სამუშაოების წარმოება, აფეთქება, ტყისჭრა და ექსკავატორის გადათხრა ეკოსისტემის. კი ბატონო, ზოგადად კანონმდებლობა რას ამბობს ეროვნულ ტყე პარკთან დაკავშირებით, ნაკრძალებთან დაკავშირებით? შეგვიძლია თუ არა ასე სურვილისამებრ, როცა მოგვინდება გავჭრათან თუ რაღაცა, არსებობს თუ რაღაცა განსაზღვრული საჭიროება, როცა შეგვიძლია შევიდეთ და ესეთი გზები გავჭრათ თქვათ ეროვნულ პარკებში? არა, საქართველოს კანონმდებლობა ამას არ უშვებს და ზოგადად დაცული ტერიტორიის კონცეფცია ეს არის. ესე იგი, სამინისტროს წარმომადგენლები, ასე ვთქვათ, ვითომ ეშმაკობენ და ამბობენ, რომ ეს არის ეროვნული პარკის ტრადიციული გამოყენების ზონა და აქ შეიძლება, რაც არ შეესაბამება სინამდვილეს და არ შეესაბამება კანონმდებლობას. ეროვნული პარკის ტრადიციული გამოყენების ზონაში შეიძლება მხოლოდ ადგილობრივი მოსახლეობისათვის ბუნებრივი რესურსით შეზღუდულად სარგებლობა. მაგალითად, ადგილობრივ მოსახლეს ეროვნული პარკის ტრადიციულ ზონაში შეუძლია ძოვება, მაგრამ არ შეუძლია ხნათესვა, იმიტომ რომ ხნათესვა არის მნიშვნელოვანი ზემოქმედება. ახლა ხნათესვა უფრო ძლიერი ზემოქმედებაა ბუნებრივ ეკოსისტემაზე თუ აფეთქებების მეშვეობით გზის გაყვანა და მერე იმ გზაზე ტრაილერების მოძრაობა, ხო? და რომელ ტრადიციულ საქმიანობას წარმოადგენდა გზების გაყვანა, რომელი თემის, რომელი ერის ტრადიციაში იყო აფეთქებებით ეროვნულ პარკში ეროვნულ ეს გაყვანა. გარდა ამისა, კიდევ ბევრი შეუთავსებლობა არის. მაგალითად, დაცული ტერიტორიების სისტემის შესახებ კანონის მიხედვით პირდაპირ წერია: აგრძალულია დაცულ ტერიტორიაში ასაფეთქებელი ნივთიერებების შეტანა. ამ პროექტში კი წერია, რომ ის მონაკვეთი, რომელიც გაივლის ბორჟომ-ხარაგაულის ეროვნულ პარკზე, მთელი სიგრძის მანძილზე, მთელ მის სიგრძეზე გამოყენებული იქნება ასაფეთქებელი სამუშაოები. ნაცვლად იმისა, რომ მარტო ამ ჩანაწერის გამო უარი ეთქვა გარემოს დაცვის მინისტრს ამ პროექტის განხორციელებაზე, სთხოვს დაზუსტებას, რომ იცით რა, ამ ასაფეთქებელი ნივთიერების შესახებ ინსტრუქცია მხოლოდ ინგლისურად იყო და თხოვენ, რომ ქართულად წარმოადგინო. ესე რომ მაგათი შენიშნა ბევრი არაფერი. აი, ფაქტიურად კანონი არის აბუჩა დაგდებული. კიდევ არის ბევრი საკითხი კანონმდებლობაში. მაგალითად, არ შეიძლება არანაირი ქმედება, რომელიც საფრთხეს უქმნის წითელ ნუსხაში შეტანილ სახეობებს, ამცირებს მათ, აუარესებს მათ საბინადრო გარემოს, ამცირებს და აფერხებს წყალთან მისასვლელ გზებთან მისასვლელობას, სამიგრაციო გზებს და ასე შემდეგ. ფაქტიურად, მთელი ჩამონათვალი, რასაც ეს პროექტი გააკეთებს, არის შეტანილი საქართველოს კანონში წითელ ნუსხსა, წითელ ნისხის შესახებ და წერია, რომ ამის გაკეთება არ შეიძლება. რა, ესე იგი, რომ მივყვეთ კანონმდებლობას, რა ტიპის ნებართვები არის მოსაყვებელი იმისათვის, რომ კანონით, კანონიერად განხორციელდეს ასეთი ინფრასტრუქტურული პროექტი? პირველ რიგში, ვინაიდან შიდა სახელმწიფოებრივი და სახელმწიფო და საერთაშორისო მნიშვნელობის გზები განეკუთვნება გარემოს დაცვითი შეფასების კოდექსის პირველი კატეგორიის საქმიანობას, აუცილებელი არის გარემოს ზემოქმედების შეფასების გაკეთება და გარემოს დაცვითი ნებართვის გაცემა. ამას აქვს წინასწარი ეტაპი, არის სკოპინგის დასკვნა. სკოპინგის დასკვნა არის სკოპინგი, როდესაც სამინისტრო ეუბნება საქმეს განმახორციელებელს, შეიძლება ეწინააღმდეგება თუ არ ეწინააღმდეგება ამ საქმის გაკეთება კანონმდებლობას, და თუ ეწინააღმდეგება, მას ამ ეტაპზე ცალსახად შეუძლია უთხრას, რომ არ იფიქრო ამ საქმიანობის გაგრძელებაზე, ან დართოს იმ პირობით ნება, რომ ჩამოუწეროს გარემოზე ზემოქმედების შეფასების ანგარიში რა უნდა ჩაიწეროს. პირველი რას თქვი, რომ ნახოთ, რომ სკოპინგის ეტაპზევე უნდა მომხდარ იყო გადაწყვეტილების მიღება, რომ არ დაეყვანათ. კი, იმიტომ რომ კანონმდებლობა ამბობს, რომ თუ ცხადია, რომ საქმიანობა ეწინააღმდეგება გარემოს დაცვით კანონმდებლობას, ან მიაყენებს შეუქცევად ზიანს ბუნებას, მას სამინისტროს უფლება მოსილია, რომ ამ ეტაპზევე უარი უთქვას. ეს არ გააკეთეს. საინტერესო რა არის, რომ სკოპინგის ანგარიში კეთდება იმისთვის, რომ დაიწეროს გარემოზე ზემოქმედების შეფასების ანგარიში რა მეთოდებით
რამდენ ვადაში უნდა შესულდეს, რა ტიპის შესწავლებს უნდა მოიცავდეს. კარგი, ეს გაიცა, მარტში გაიცა, თუ სწორად მახსოვს. Да. ასეთი ასეთი კვლევებისათვის გარემოზე ზემოქმედების შეფასება დაახლოებით 6 თვე, მინიმუმ 6 თვე, შეიძლება წლები გრძელდებოდეს. Scoping-ის ანგარიში ჩაწერილი იყო, რომ შესწავლები, რომელიც გარემოზე ზემოქმედების შეფასებისას უნდა მოხდეს, მინიმუმ წლის 2 სეზონს უნდა მოიცავდეს. Ანუ ესეთი დავალება მიიღო საქმიანობის განმახორციელებელმა და როგორ შეასრულა დავალება? გარემოზე ზემოქმედების შეფასების ანგარიში შეიტანა დაახლოებით 2 კვირაში. Ანუ ის რაც ანუ 2 სეზონი არ გავიდა. რა თქმა უნდა, არ გავიდა 2 სეზონი 2 კვირაში არ გადეს ხო? საგანგებო მდგომარეობის გამოცხადება მათ შეუწყო ამ ყველაფერს ხელიო როგორც თქვენ ამბობთ. დიახ, ჩვენ მიგვაჩნია რომ ამაში ასეა, იმიტომ რომ ესე იგი საქართველოს თავრობამ მიიღო გადაწყვეტილება, რომელიც კონსტიტუციის საწინააღმდეგოა და ასევე ეწინააღმდეგება დეკრეტს, რომელსაც გამოცხადა საგანგებო მდგომარეობა და შეზღუდა საქართველოს კონსტიტუციის 29 მუხლით განსაზღვრული ვალდებულებები. Da შეზღუდვა საჯარო განხილვებში საზოგადოების მონაწილეობა და ინფორმირება. თქვა რომ გარემოს დაცვითი გადაწყვეტილებები გაიცემა საჯარო განხილვების გარეშე, მხოლოდ თქვა ელექტრონული მიმოწერით და ჩვენ მიგვაჩნია ეს არის შეზღუდვა და რაღაც იმ ჩამონათვალში რა რომელიც რომელ პროექტებსაც შეეხო ეს ასე თქვა საჯარო განხილვებიდან განთავისუფლება არც ერთი არ არის საჩქარო დაუყოვნებლივ ვერც ერთს ვერ დაიწყებენ ერთადერთი იმ ჩამონათვალში იყო სწორედ ეს აბასთუმნის შემოსავლელი გზის პროექტი ამიტომ აჩენს საფუძვლიო მეჩს რომ სწორედ ამ გზის გამო არის გაკეთებული და ეჩს ბევრი ტიბადება ფაქტობრივად სახელმწიფო სტრუქტურები შეთანხმებულად ცდილობენ რაღაცა ხელი ხელს დაბანონ რომ როგორმე ეს პროექტი გაიტანონ და არ შეექმნათ შეფერხებები. მაგალითად ერთ რამეს გეტყვით რომ მინისტრის ბრძანება რომელიც ჩვენ ვასაჩივრებთ და ზოგადად ეს პროექტი უნდა დასაბუთდეს, ხო, რამდენად არის საჭიროება. მთელი ეს საჭიროების დასაბუთება ეყრდნობა იმ ფაქტს რომ თითქოს არსებობს აბასთუმნის განაშენიანების გეგმა და გენერალური გეგმა და ამ გეგმაში ანათქვამი რომ ეს გზა საჭიროა, მაგრამ ეს გეგმა დამტკიცდა 7 აპრილს. დაამტკიცა რა ქვია, ადიგენის მერიამ საკრებულო. ანუ წარმოიდგინეთ, იმ მომენტში, როდესაც მინისტრმა ხელი მოაწერა ბრძანებას და ეყრდნობოდა რომ გენგეგმა დამტკიცებულია, გენგეგმა დამტკიცებული არ იყო. ანუ მინისტრის ბრძანება ბათილად უნდა იქნას ცნობილი მარტო ამ მიზეზითაც, რომ ეყრდნობა არასწორ რეუდიუ საფუძველს. ახლა დაუბრუნდეთ რამდენად ხო და ასე სიჩქარეში სახელმწიფო უწყებები ამატებენ და ამატებენ შეცდომებს. იმიტომ რომ ასეთი სახით ამ გენგეგმის დამტკიცების უფლება არ ქონდა ადიგენის საკრებულოს, მუნიციპალიტეტის საკრებულოს. ვინაიდან საქართველოს კანონმდებლობის მიხედვით დამტკიცებამდე ასეთი ტიპის გეგმება უნდა გაიარონ ეგრეთ წოდებული სტრატეგიული გარემოსდაცვითი შეფასება. სტრატეგიული გარემოსდაცვითი შეფასებას კი თავისი პროცედურები აქვს, უნდა მოეწყოს საჯარო განხილვები, გაკეთდეს ეს მაგრამ რისი საჯარო განხილვები? უნდა ჯერ შედგეს ეს დოკუმენტი, გამოქვეყნდეს საჯაროდ, მეცნიერებმა უნდა იმ შეჯელონ შეაფასონ პროექტის ზეგავლენა ბუნებაზე, ბუნებრივ და სოციალურ გარემოს და ბევრი ფაქტორი და მეორე უნდა გამოვიდეს. ანუ ეს დაარღვია საკრებულომ და სამწუხარო არის ის რომ საკრებულოს თქვა ოპოზიციურ წევრები არ ასაჩივრებენ ამას სასამართლოში და მართლობელ მედიასთან გაპროტესტებით შემოიფარგლებენ. ეს არის დანაშაულებული. მას მედიასთან გაუპროტესტებიათ აი ეს გადაწყვეტილება მათ ალკეული ოპოზიციოსას ოპოზიციური პარტიებს წარმოადგენელს უთქვამთ ეს, მაგრამ ეს არ არის საკმარის ცოტა მეტი აქტიურობა არის. რატო უნდა მივცეთ სიტყვაზე ეხლანდელ ოპოზიციას ხმა მომავალ არჩევნებში თუ ეხლა ვერ იცავს ბუნებას და ვერ იცავს ადამიანების ინტერესს, ხო? შეუძლიათ მარტივად აშკარა კანონდარღვევა მოამზადონ სარჩელი და შეიტანონ, მაგრამ არ აკეთებენ ამ საქმეს, ხო? გარდა ოპოზიციისა, მე გაგახსენებ სკოპინგის განხილვას შემოვლით გზის პროექტისთვის წინასწარი კვლევის ანგარიში, როცა იყო 2019 წლის 16 სექტემბერს იყო, კრება შედგა ესეთი და იქ ამბობდნენ რომ ადგილობრივი თემიდან ყავდათ წარმომადგენლები, თუმცა ისე დასრულდა ეს განხილვა, რომ არავის არც საწინააღმდეგო აზრი ქონია, არც კითხვები დასმულა. თქვენ როგორ ფიქრობთ, არ ვიცი თქვენ რამდენად იყავით აი ამ განხილვაში ჩართული, გქონდათ რა უფლება? არა, უფლება რა თქმა უნდა ქონდა.
უბრალოდ ფიზიკურად ვერ მოახერხე. დიახ, თქვი როგორ ფიქრობთ, ანუ ადგილობრივი მოსახლეობა რამდენად აცნობიერებს აი ამ შემოთეგზის გაყვანის საფრთხეებს და ანუ არის თუ არა ეს ადგილობრივი მოსახლეობის არჩი საქმე, ასე ვთქვათ, ამ საქმეში ჩართვა, მათი წვლილი როგორია ამ შემთხვევაში, როგორ შეიძლება და ყოფილიყო? იცით რა, ბუნების დაცვა ყველა საქმე არის და ადგილობრივი მოსახლეობის საქმე. მაგრამ ეს არის ის ადგილობრივი მოსახლეობა ყოველთვის არის ხოლმე უფრო აქტიური ისეთ პროექტებთან, რომელიც მათ უშუალო საბინადრო გარემოს მიჯნება, ვთქვათ. და ხშირად მაგალითად გზის ეს არ გამოურიცხავ, რომ რაღაც ეტაპზე ეს გზის პროექტი გაივლის ვიღაცის კარმიდამოსთან, შეაწუხებს, მის საკუთრებას შეეხება და მაშინ გახდება პრობლემა. როგორც წესი, ასე ხდება ხოლმე, მაგრამ ფინ ხა ბუნების და თქვა ირმების და დათვების და შულების ადვოკატირებას ნაკლებად ახდენენ ხოლმე. თუმცა ესეც არ არის სწორი. ზოგიერთ შეიძლება მოწონდეს კიდევაც ასეთი გზის გაყვანა ადგილობრივებიდან, ვინაიდან მე ადვილად შეეძლება, რა ქვია, ირმის მოსაკლავად შესვლა ან ხის მოსაჭრელად შესვლა. ეგეთ ინტერესებიც არსებობს, ხო? ასე რომ ან მაგრამ ხშირად ეს საკითხი გამომდინარეობს არაინფორმირებულობისგან ადგილობრივი მოსახლეობის. თუმცა ბუნების დაცვა არ არის მხოლოდ ადგილობრივი მოსახლეობის საკითხი, ეს არის საერთაშორისო პრობლემა და განსაკუთრებით მთელი ერის პრობლემა და საერთაშორისო პრობლემას. და საერთაშორისო რატომ არის? იმიტომ რომ ბორჟომ ხარაგაულის ეროვნული პარკი არის ჩართული საერთაშორისო დაცული ტერიტორიების ქსელში, ევროკავშირის ქსელში, რომელსაც ჰქვია ზურმუხტის ქსელი და წარმოადგენს ზურმუხტის. დიახ, ამაზე მინდა და მეკითხა. რას ნიშნავს ზურმუხტის ქსელი? დიახ. კი ბატონო, მოგახსენებთ. საქართველო არის ეგრეთ წოდებული ბერნის კონვენციის მხარე, ეს არის საერთაშორისო მრავალხრივი ხელშეკრულება. და ეს ბერნის კონვენცია არის კონვენცია, რომელიც იცავს ევროპისათვის მნიშვნელოვან სახეობებსა და მათ საბინადრო გარემოს. ანუ ევროპისათვის და მათ შესაძამე საქართველოსთვის მნიშვნელოვან სახეობებსა და მათ საბინადრო გარემოს. ამ ვალდებულების შესრულება არის აუცილებელი ევროკავშირის ყველა წევრისათვის და ყველასთვის, ვისაც უნდა ევროკავშირის შესვლა. და ასევე ჩვენ საქართველოს ორმაგად არის ეს პრიორიტეტი. ერთი ის, რომ ბერნის კონვენციის მხარე ვარ და მეორე ასოცირების ხელში, ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებით ამის გაკეთება გვევალება. რა გვევალება? რომ მთელ ქვეყანაში შეიქმნას წარმომადგენლობით ეგრეთ წოდებული ზურმუხტის ქსელი, რომელიც დაიცავს განსაკუთრებულ ბერნის კონვენციით დაცულ სახეობებსა და მათ საბინადრო გარემოს, ცხოველთა სახეობებს და მათ საბინადრო გარემოს. ბორჯომი არის შეტანილი როგორც ერთ-ერთი უბანი ამ ზურმუხტის ქსელის, ზურმუხტის, ეცით როგორ არის, იმ ქვეყნებისათვის, რომლებიც ევროკავშირში არ შედიან, მაგრამ არიან ამ კონვენციის წევრები, მათთვის ქვია ზურმუხტის ქსელი, ხოლო ანალოგიური ქსელი ევროკავშირის წევრებისთვის არის სხვა სახელით, ქვია ნატურა 2000. მაგრამ ძალიან მკაცრად იცავენ და ძალიან მკაცრი მოთხოვნაა, რომ ასეთი ქსელი უნდა არსებობდეს ევროკავშირის ქვეყნებისათვის. ბორჯომ ხარაგაულის ეროვნული პარკი ამ ქსელში შესულია როგორც ხელუხლებელი ადგილი. და თუ მოხდება ამ გზის გაყვანა, ეს ნიშნავს არამხოლოდ კითხვის ქვეშ დგება ბორჯომ ხარაგაულის როგორც ამ ქსელის შემადგენელი ნაწილი, არამედ მთელი საქართველოს ქსელის კითხვა, ქსელის თავიდან დაარსება შეიძლება გახდეს საჭირო. ვინაიდან წარმოიდგინეთ, როგორ რაღაცა, იცით, რომ სახეობა და მის საბინადრო გარემო უნდა დაცული იყოს ქვეყნის მასშტაბით. და ამ ქვეყნის მასშტაბით დაცვას უზრუნველყოფს ბორჯომ ხარაგაულის ეროვნული პარკის ხელშეუხებლობა. თუ ხელშეუხებლობა აღარ იქნება, ესე იგი დამატებით ახალი ადგილები უნდა გამოიღოს. ახლა როგორი წესები აქვს ამ ევროკავშირის წესებით, როგორ ხდება ევროკავშირის ჰაბიტატების დირექტივის მიხედვით, რა შეიძლება თუ არა ხელისხლება რაიმე ინფრასტრუქტურული პროექტის გაკეთება, რომელიც ზიანს აყენებს ამ ზურმუხტის ქსელს? შეიძლება, მაგრამ ამ ძალიან გამონაკლის შემთხვევებში. პირველ რიგში უნდა იყოს, რომ არ არსებობს ალტერნატივა ამის და უნდა არსებობდეს აუცილებლობის საზოგადოებრივი ინტერესი. მაგრამ ევროკავშირის კანონმდებლობის მიხედვით აუცილებელი საზოგადოებრივი ინტერესი შეიძლება წარმოადგენდეს მხოლოდ სამ რაღაცას. პირველი, ეს ხდება ისეთი პროექტის გაკეთება, რომელიც კეთდება ისეთი პროექტი ბოდიში, რომელიც თვითონ ბუნებისთვის არის უკეთესი. ესეთი არ არის ცხავისთავად ხადია.
შეხება საზოგადოების ჯანდაცვას ან უსაფრთხოებას და კიდევ ერთი შესაძლებელია რაღაცა სხვა მიზეზი, მაგრამ ეს სხვა მიზეზი წინასწარ უნდა იყოს შეთანხმებული ევროკომისიასთან. ახლა საქართველოს თავრობას ბუნებრივია არც კანონის დარღვევა ეთაკილება და არც საქართველოს სასამართლოს ეშინია. ან სინამდვილეში რო ვთქვათ, ზურმუხტის ქსელზე უფრო რბილი შეზღუდვები არის ვიდრე ეროვნულ პარკზე, რომელსაც წარმოადგენს ბორჯომ ხარაგაული. Magram, ეროვნული პარკის კანონმდებლობის დარღვევა საკითხი უნდა შეაფასოს საქართველოს სასამართლომ, რომელიც როგორიც არის იცით. Რაც შეეხება ზურმუხტის ქსელის ერთიანობის დარღვევა, ამის გასაჩივრება შეიძლება ევროკომისიაში და ბერნის კონვენციაში. ყველაზე მაგრად ამისი ეშინია საქართველოს თავრობას, იმიტომ რომ არსებობს პრეცედენტი, როდესაც ჩვენ გავასაჩივრეთ ნენსკარას. ნესკრაჰესის პროექტი და დღემდე განხილვა არის და მათთვის სასარგებლოდ არ თავდება ეს განხილვა. კი ბატონო. კი, ეს არის ერთ-ერთი იმედი. ერთ-ერთი იმედი და ხო, ამიტომ ცდილობენ რაღაცა მოიფიქრონ. მაგალითად ცდილობენ მოიფიქრონ, გარემოსაც სამინისტრო რამდენჯერ მისწერა თავდაც სამინისტროს და საავტომობილო გზების დეპარტამენტს, რომ რამე ისეთი დაგვიწერეთ, ოფიციალურ მიმოწერას გეუბნევით, იმ მიმოწეროს, რომელიც დართულია ჩვენ სარჩელზე, რომ რამე ისეთი დაწერეთ, რომ ევროკომისიას დაუმტკიცოს, რომ აუცილებელი აუცილებლობა იყო და ასე შემდეგ. თავდაცვის სამინისტრომ განმარტა, რომ ეს შეიძლება იყოს საომარი ვითარების დროს ერთ-ერთი ალტერნატიული გზა, რაც არასერიოზული მტკიცება არის ევროკომისიის თვალსაზრისითაც ზოგადად შინაარსიც არ აქვს რა. რატომ? იმიტომ რომ მნიშვნელოვანია რომ ერთ-ერთი კი არა, ერთადერთი ალტერნატივა იყოს და ერთადერთი ალტერნატივა ეს ვერ იქნება. Da მეორეც ახლა წარმოიდგინეთ, ეს გზა კეთდება იმისთვის, რომ მხოლოდ ელექტრომობილებმა იარონ აბასთუმანში და არიარონ ბენზინზე და დიზელზე მუშავე მანქანებმა. Da ამიტომ შორი გზიდან შემოევლიან აბასთუმანს. ახლა ომ ღერთმა არ განაცხადა ომი რო დაიწყოს. ტანკები ის არ დავაბინძუროთ, აბასთუმნის ჰაერიო შემოვლით დაიწყებენ სიარულს, ხო სასაცილოა ეს. ეს პასუხი მაინცდამაინც არ ჩაუთვალა დამაკმაყოფილებლად გარემოს დაცვის სამინისტრომ თავდაცვას და უთხრა თავიდან მოგწერეთო. თავიდან მისწერეს ზუსტად იგივე სიტყვები, ზუსტად იგივე მინისტრის მოადგილე აწერს ხელს თავდაცვის სამინისტროსი, ოღონ დამატებული აქვს ერთი სიტყვა, რომ აქედან გამომდინარე ამ გზას აქვს სტრატეგიული მნიშვნელობა, სიტყვა სტრატეგიული გამოჩენილიყო, რაც რა თქმა უნდა კომიკური არის. ამ განმარტებამ არ დააკმაყოფილა გარემოს დაცვა და იგივე კითხვა მისწერა ახლა საგზაო დეპარტამენტს. საგზაო დეპარტამენტი უფრო შორს წავიდა და რაღაცებს ამტკიცებდა და თქვა, რომ ეს გზაო გამოიყენებოდა 2008 წლის ომის დროს. 2008 წლის ომის დროს ვერანაირად ვერ გამოიყენებოდა ეს გზა, იმიტომ რომ ბუნებაში არ არსებობდა, ეხლაც არ არსებობს. აფეთქებებით და ბულდოზერებით უნდა გაიყვანონ, რომ ამიტომ რა გზას გულისხმობდა ესენი სასაცილო არის პირდაპირ. ისინი გულისხმობდნენ გზას, რომელიც გადის აბასთუმანზე და არა შემოსავლელ გზას. ასე რომ ფაქტობრივად თითიდან გამოწოვილი არგუმენტები როგორმე გამოძვრენ ბერნის კონვენციის სარჩელიდან, თუმცა ეს მათ ვერ ააცილეს ბერნის კონვენციის წინაშე პასუხისგებას და გარწმუნეთ, რომ ძალიან სერიოზული პოლიტიკური ფასი დაუჭდებათ ამ გზის შენებლობა საქართველოს ხელისუფლებას, თუ მიიღეს გადაწყვეტილება. ირაკლი, ახლა დამახსენდა ალტერნატიულ გზასთან დაკავშირებით, მე როგორც ვიცი, 10-მდე ალტერნატიული პროექტი შედგა. არ ვიცი თუ ისნა თქვენ პროექტებს, ყველა ამ გადიოდა, ხო? ბორჯომ ხარაგაულის ეროვნულ პარკზე გადიოდა ყველა მათგანი. ან თუ რომელიმეს ქონდა შანსი, ვთქვათ, რაღაცა დაზიანების გარეშე გაგვეყვანა ეს შემოვლით იქ სასადმე. დიახ, მოგახსენებთ, ესე იგი, პროექტი სკოპინგის ანგარიშის მიხედვით არსებობდა 6 გზა. მათგან 3 მიიჩნიეს უფრო ასე ვთქვათ მისაღებად და 3 ალტერნატივაზეა საუბარი, მაგრამ ის 6-ის და ეს 3-იც ყველა გადის ბორჯომ ხარაგაულის ეროვნულ პარკზე, ზოგი მეტ ზიანს აყენებდა, ზოგი ნაკლებ ზიანს აყენებდა. მათი თვალსაზრისით შეარჩინეს ის 3, რომელიც ნაკლებ ზიანს აყენებდა. ზოგიერთი გზა იყო ისეთი, რომელიც ფიზიკურად ვერ გაიყვანდნენ, ან აზრი არ ეკნებოდა ვინაიდან გადიოდა ზღვის სიმაღლიდან საკმაოდ მაღალ უღელტეხილზე და რომელიც რამდენიმე თვის განმავლობაში შეიძლება თოვლი და ყინული ყოფილიყო დაფარული და ეს გზა არ ფუნქციონირებდა. აი ხაც ბევრი კითხვებია, რომელსაც გაიყვანენ ის თუ ფუნქციონირებს 12 თვის განმავლობაში. დიდი ეჭვი არსებობს, რომ ისიც ვერ ფუნქციონირებს.
იბატონო და ბოლოსკენ წავიდეთ საუბრის ბოლოსკენ ერთ-ერთი არგუმენტი როცა ჩვენ მასალას ამზადებთ მათი თქვა სამინისტროს იყო ეს რომ მოხდება ზიანი იქნება მაგრამ მოხდება ამ ზიანის კომპენსაცია იმიტომ რომ საუბრობენ იმაზე რომ ვიღაც დაარგავს თავისი ნებით იქ ნარგავებს და ასე შემდეგ თქვენ როგორ ფიქრობთ ეს არის იმ სახის ზიანი რომ ისი კომპენსაცია მოხდეს კომპენსაცია არა არა ეს არ არის ზიანი ეს არის განმარტე რომ გზის პროექტებს რაზე გავლენა აქვს იგივე სხვადასხვა ხეობებზე როგორიც იქნება ირემი, კავკასიური სალამანდრა, მურადათვი და ასე შემდეგ და ასე რომ ეს ზიანი მის თანატოლი არ იქნება. სხვათა შორის ამ კომპენსაციის კარტის გათამაშებასაც ცდილობს სამინისტრო და ცდილობენ რომ კომპენსაცია წარმოადგინონ პროექტი რომელიც 2015 წელს წარმოადგინა ბუნების დაცვის მსოფლიო ფონდმა და გულისხმობს დაახლოებით 4000 ჰექტარის მიმატებას კურცხანას ხეობაში ბორჯომ-ხარაგაულის ეროვნული პარკისთვის და წარმოიდგინეთ ახლა 2020 წელს შემდგარი პროექტის კომპენსაცია საკომპენსაციო ღონისძიება როგორ შეიძლება იყოს 2015 წელს განხილული პროექტი ხო როდესაც ეს გზა ამ გზის შესახებ იდეა გაჩნდა სულ რაღაც ნახევარი წლის წინ რაღაც გასული წლის შემოდგომაზე როდესაც ბიძინა ივანიშვილმა თქვა რომ უნდა რომ ექსპერიმენტი ჩაატაროს და ვნახოთ რა გამოვა ამ ექსპერიმენტისგან და ექსპერიმენტი მდგომარეობს იმაში რომ შიდაწვის ძრავიანი მანქანები აღარიული ან აბასტუმაში და მხოლოდ ელექტრომობილები რა თქმა უნდა არასწორი ის არის იგივე ცოტა სასაცილო არგუმენტი არის ხოლმე რომ ტურისტებს შეუწყობს ეს გზა ტურისტების იქ მისვლას შეუწყობს სასაცილოა იმიტომ რომ გზა არის შემოსავლელი გზა აბასთუმანში მისასვლელი გზა კი არ არის აბასთუმნის შემოსავლელი გზა არის და ტურისტებმა თუ აბასთუმანში უნდა იარონ გარშემო რატო უნდა იარონ ხო გასაგებია და ბოლოს სარჩელთან დაკავშირებით თქვენ ახსენეთ გადაცემის დასაწყისში რომ სარჩელი შეიტანეთ თბილისის საქალაქო სასამართლოში ამ მინისტრის ბრძანებასთან დაკავშირებით თუ მიიღო წარმოებაში და როგორ წარმოებაში მიიღებულია კი მაგრამ ჩანიშნული არ არის ჯერჯერო შანსი თუ არსებობს ირაკლი მინისტრი რომ რაცა გავიმარჯოთ ასე თქვა და მივიდეთ იმ დასკვნამდე რომ არ შეიძლება ну ха საქართველოს კლანური სასამართლოს პირობებში დიდი შანსები არ არის ხოლმე გამარჯვების მაგრამ როგორც ამბობენ სამართალი ნელად ადის ურმით დადის მაგრამ ბოლოს ყველასთან მიდის კი ბატონო კარგი ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის ჩვენს მაყურებელთა დიდი მადლობა ინტერესისთვის და შეძლებს დაგვარათ თუ დაინტერესდებით როდაზრო მოგაწოდებთ ჩვენ ალბათ მოგვიხდება სამინისტრო მიიღო წარმოებაში ასევე გარემოზე ზემოქმედების შეფასების ანგარიში 15 ივნისამდე არის ამ ანგარიშზე ესე იგი ამ ანგარიშის შენიშნების წარმოადგენის ვადა ჩვენ წარმოადგენს შენიშნებს გარემოზე მქონდების შეფასების ანგარიშზე სავარაუდოდ დაგჭირდება გასცემ სამინისტრო გარემოსაცვლის გადაწყვეტილებას და იმასაც შევიტან სასამართლოში და ასევე სხვა სამთავრობო ორგანიზაციები ჩემი ინფორმაციით აპირებენ ბერნის კონვენციაში ჩივილს ამ საკითხთან დაკავშირებით და ნახოთ საინტერესო ის არის კიდევ ერთი რამ რომ სა ფაქტობრივად გადაწყვეტილი მიაჩნია საავტომობილო გზების დეპარტამენტს და იმ პირობებში, როდესაც მას არ აქვს გარემოსაცვლითი ნებართვა, არ აქვს შენებლობის ნებართვა, აცხადებს და ცდილობს გამოავლინოს შენებლობის გამარჯვებული. ანუ ფაქტობრივად ფიქრობს, რომ შეუძლია უბრძანოს გარემოსდაცვის სამინისტროს და ეკონომიკის სამინისტროს და გასცეს ნებართვები. იმიტომ რომ ეს არის დავალება ბიზინა ივანიშვილისგან. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა, ნამდვილად საინტერესო საუბარი გამოვიდა. ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ აბასთუმნის შემოსავლელი გზის შესახებ საუბრობდით. ჩვენი სტუმარი იყო მწვანე ალტერნატივას კონსერვაციის პროგრამის კოორდინატორი ირაკლი მაჭადაშვილი. მადლობა ირაკლი. ჩვენ მადლობა. კარგი წარმატებები. კარგი წარმატებები. Thank you.